გამარჯობათ ბავშვებო. მოდი ვისწავლოთ სიტყვების აწყობა. ვნახოთ რა ასოებისგან შედგება სიტყვები. მაშ ასე დავიწყოთ. პირველი სიტყვაა მაგიდა. მაგიდა შედგება 6 ასოსგან. ესენია: მ, ა, გ, ი, დ, ა. მაგიდა. შემდეგი სიტყვაა ჭა. ჭა მხოლოდ ორი ასოსგან შედგება. ესენია: ჭ, ა. ეს ხილია ვაშლი. რამდენი ასოსგან შედგება ვაშლი? ვაშლი შედგება ხუთი ასოსგან. ესენია: ვ, ა, შ, ლ, ი. ვაშლი. აბა ვნახოთ შემდეგი სიტყვა. შემდეგი სიტყვაა ქუდი. ქ, უ, დ, ი. ქუდი შედგება ოთხი ასოსგან. აბა ვნახოთ შემდეგი რა არის? შემდეგი არის ისევ ხილი. ეს ხილია ბალი. აბა ბავშვებო, რამდენი ასოსგან შედგება ბალი? ბალი შედგება ოთხი ასოსგან. ესენია: ბ, ა, ლ, ი. ბალი. შემდეგი სიტყვაა ლომი. ლომი შედგება ოთხი ასოსგან. ლ, ო, მ, ი. ლომი. აბა ბავშვებო, რამდენი ასოსგან შედგება კუ? კუ შედგება ორი ასოსგან. ესენია: კ, უ. შემდეგი სიტყვაა პიცა. პიცა შედგება ოთხი ასოსგან. ესენია: პ, ი, ც, ა. პიცა.